ჩართვა გვაქვს, როგორც მათყობინებენ ჩვენ გვერდებას საქართველოს იუსტიციის სამინისტროს CPR-ი ესეთი მონაცემთა გაცვლის სააგენტო თავმჯდომარე ბატონ ირაკლი გვენეტაძე. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა ჩართვისთვის, გისმენთ. ჩვენ საუბრობთ ასე ვთქვათ, ნოვაციაზე. საქართველოში პირველად ტარდება კიბერუსაფრთხოების საკითხებისადმი მიძღვნილი ოლიმპიადა, ხო? როგორ გაჩნდა ეს იდეა და რამ განაპირობა, ასე ვთქვათ, ოლიმპიადის ფორმის მინიჭება ამ ყველაფრისთვის? დიდი მადლობა, რომ საშუალებას ინფორმაცია მოგვაცხადებინა. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვატარებთ, ესე იგი, მოზარდებში სპეციალურ კიბერუსაფრთხოების თამაშებს, მასში მონაწილეობს სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები და ისინი დაზარტულია, რომ ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს ამ პროფესიონალებს და გადავწყვიტეთ, რომ ახალგაზრდებს მიგვეცა ანალოგიური, ასე ვთქვათ, სავარჯიშოებში მონაწილეობის საშუალება და სწორედ აქედან გაჩნდა ეს იდეა. ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, ანუ ეს შერჩევა როგორ ხდებოდა? გამოაცხადეთ, ხო, ალბათ. ეს გამოცხადებული იყო სოციალური ქსელი, სხვადასხვა ფორუმებზე, ასევე ჩვენ ჩავატარეთ ლექციები უნივერსიტეტებში, ყველა უნივერსიტეტი შემოვიარეთ დაახლოებით, რაც კი არის თბილისში, ასევე ჩამოდიან აჭარიდან, ქუთაისიდან სკოლების მოსწავლეები ჩამოდიან. ძალიან დაგვეხმარა განათლების სამინისტროს ინფორმაციის გავრცელებაში და მსურველებმა შემოიტანეს განაცხადები, ერთადერთი შეზღუდვა რაც იყო 25 წელი, შემდგომ ყველა შემოტანილს, ვისაც შემოიტანა განაცხადი, გავესაუბრეთ და შეირჩა დაახლოებით 50-მდე გუნდი, რომელიც ხვალ მოვა რედისონში და ჩვენ ჩავატარეთ პირველ კიბეროლიმპიადას საქართველოში. თვითონ ოლიმპიადის პრინციპებზე რომ ვისაუბროთ, რაში შეჯიბრებიან კერძოდ ეს ადამიანები და რა არის საბოლოო მიზანი, ვთქვა, ხვალინდელი დღეს? ჩვენ გვაქვს შექმნილი ვირტუალური გარემო, ან დაახლოებით ტექნიკური თამაშები, 50-მდე სერვერი არის აწეული, ვირტუალური სერვერი, სადაც თითოეულ გუნდს ექნება საშუალება წინასწარ მომზადებული სცენარების მიხედვით გააკეთოს გარკვეული, ჩაატაროს გარკვეული სამუშაოები, მოახდინოს სპეციალური დავალების მიხედვით კვლევა სერვერების, იქ სისუსტეების და ასე შემდეგ და შემდგომ შესაბამის კითხვებზე უნდა გასცეს პასუხი. ვინც ყველაზე სწრაფად და ზუსტად გასცემს პასუხებს, ის იქნება გამარჯვებული გუნდი. აი, გამარჯვებულ გუნდს რა სარგებელი, ასე ვთქვათ, ექნება დასაქმების პერსპექტივა, ვთქვათ, როგორც ვთქვით, სამი გამარჯვებული გუნდი ბაზაში მოხდება, თუ რამე დაგჭირდა, ვთქვათ. დიახ, ანუ ჩვენ დამოკიდებული ვართ სპონსორებზე, მათ ამუშავებთ. მაგალითად, გამარჯვებული გუნდის წარმომადგენელს ექნება მიეცემა ტრეინინგის საშუალება, რომელსაც ერთ-ერთი კომპანია მიაწვდის, ასევე გამოთქვეს უკვე კომპანიებმა სურვილი, რომ გამარჯვებული გუნდების წევრებს გაესაუბნონ, ერთს ნამდვილად აიყვანენ და ასაქმებენ, ხოლო დანარჩენზე გააჩნდა უკვე რა კვალიფიკაციის იქნებიან მონაწილეები, ანუ მათზეც იფიქრებენ დასაქმებაზე. ანუ ეს მათთვის კარგი შესაძლებლობა იქნება სამუშაო შემდგომი კარიერის განვითარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ჩართვისთვის, წარმატებას გისურვებთ თქვენ წამოწყებასაც, ბუნებრივია და რა თქმა უნდა იმ მონაწილეებსაც რომლებიც ხვალმივლენ და შეეჭიდებიან, ასე ვთქვათ, ამ კიბერ დავალებებს, კიბერ ხალხს. იმედია განმეორდება ესეც საინტერესო ინიციატივა, ჩვენ მეზეთ კარგი შესაძლებლობა არის ამ სფეროში მომუშავე ახალგაზრდებისთვის. ახლა კი დაიჯესტის დროა, ჩვენ 4 წუთში დაახლოებით დაბრუნდებით თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.